ბიჭო, ამ ფიჯიმ რაგდრაგდრა. მაგრამ არაუშავს ბიჭებო. ხტება ხოლმე ხარ. არა, აგებენა, სამხრეთ აფრიკა წაგებს, ზელანდია წაგებს. ჩვენ მაინც ვამაყობთ თქვენით. სამწუხარო ის არის, რომ საბოლოოდ დავკარგეთ ჯგუფიდან გასვლის შანსი. დავკარგეთ. ვეღარ გავალთ ამ ჯგუფიდან. ახლა ნახეთ რა მოხდა მსოფლიო თასზე. ურუგვაი მოუგო ფიჯის. მე რა ჩვენ მოუგეთ ურუგვაის. ფიჯი მოგვიგო ჩვენ. აი, ესე იგი, ყველაფერი ვქენით ამ სამმა გუნდმა, რომ ჯგუფიდან გავიდეს ავსტრალია და უელსი. ვაგრძელებთ რაგბის თემას. ურუგვაისთან მოგებული მატჩის შემდეგ ტურნირის ორგანიზატორებმა ჩვენი გამარჯვების აღსანიშნავად ჩაგვირთეს რუსული სიმღერა. ეს მე ნაღდათ რუსების გაჩალიჩებული მგონია, მაგრამ საერთოდ აბრაზდები ამაზე. უბრალოდ აი გული რაზე მწყდება, იცი? Ну, წყდება რა, ნერვები რაზე მეშლება, იცი? რო ჩვენ სამაგიეროს რუსებს ვერანაირად ვერ გადავხდით, იმიტომ რომ ეგენი ვერავის ვერ მოუგებენ და ჩვენც ვერ ჩაურთავთ ქართულ სიმღერას. გადავიდეთ ძალოსნობაზე. სანამ რამეს ვიტყვი, შეგიძლიათ უკეთაში დაუკრათ. რაც შეეხება ძალოსნობას, ორი ამბავი მაქვს: ცუდი და კარგი. Ну, ცუდი ამბავი ის არის, რომ ლაშა ტალახაძის რეკორდი მოხსნეს. კარგი ამბავი ის არის, რომ ლაშა ტალახაძე მოხსნა ლაშა ტალახაძის რეკორდი. მოკლედ, აი, როგორი სიტუაციაა, იცით, ამ სპორტში? აი, როგორც ფეხბურთში არის პელე, მარადონა, მესი. კალათბურთში არის ჯორდანი, ლებრონი, კობი. ჩოგბურთში არის ფედერერი, ჯოკოვიჩი, ნადალი. აი, ძალოსნობაში არის ლაშა ტალახაძე, ტალახაძე ლაშა და ლაშა კობაძე ტალახაძე. გამართა ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის მორიგი ტურის მატჩები. ცენტრალური შეხვედრა გამართა ლონდონში, სადაც ადგილობრივი ტოტენჰემი დაუპირისპირდა მიუნხენის ბაიერს. მიუხედავად იმისა, რომ ტოტენჰემმა მატჩი კარგად დაიწყო, გოლიც გაიტანა, ბოლოს ბაიერნმა მაინც წამოიცვა სოსისის ჩეკივით. 7-2. ეს 7 გოლი რა იყო, იცით ახლა? მიუნხენის ბაიერნის ფეხბურთელები რაღაცნაირად გამოეხმაურენ რაგბის მსოფლიო ჩემპიონატს. ანუ გნაბრიმ ლელოდადო ლევანდოვსკიმ გარდასახა. მეორე შეხვედრაც ვერ მოიგო მადრიდის რეალმა, რომელმაც ბრიუგესთან ფრე 2-2 ითამაშა. ვიცი ახლა დაიწყებთ, რომ არ ყავს შემადგენლობა, მადრიდის რეალი კრიზისშია, ზიდანი აღარ ვარგა მწვრთნელად, ფეხბურთელები ტაპერდენ, ის არ ვარგა, ეს არ ვარგა. არა ხალხო, მე გეტყვით ახლა ნახტს. ნახე რა ხდება. სპეციალურად აკეთებს ამას ზიდანი და რეალი, რომ ჯგუფში აიღონ მესამე ადგილი, გადავიდნენ ევროპა ლიგაზე და მოიგონ ევროპა ლიგა. ბიჭო, იმიტომ რომ ჩემპიონთა ლიგა აი აკა აღარ უნდათ, ძმაო. კიდევ ერთი სიახლე. საქართველოსი პირველად გამართა საერთაშორისო ამხანაგური მატჩი ამერიკულ ფეხბურთში, სადაც საქართველოს ეროვნული ნაკრები დაუპირისპირდა ყაზახებს. სამწუხაროდ, ჩვენი ნაკრები ამ მატჩში დამარცხდა. მოკლედ რა. ამ ფეხბურთს, ძმაო, წინ გინდა ამერიკული დაურთე, გინდა ფრანგული, გინდა მიანმური. მაინც არ არის ჩვენი საშველი რა. სამაგიეროდ ფიგურულ სრიალში ხალხო. მე მინდა მიულოცო რევიას და კაზაკოვას, მათ 10 გრანდსლემიდან ერთი მოიგეს. დიახ. იცი რატოა მაგარი შედეგი? იმიტომ რომ რამდენიც საქართველოსი სტანდარტული ციგურაობის მოედანი გვაქვს. ზუსტად იმდენი გრანდსლემი მოიგეს. ახლა ჩემს გადაცემაში არასპორტული კაცის რეპორტაჟის დროა. ჩვენი არასპორტული კაცი დანკების, ანუ ჩატენვების კონკურს დაესწრო და ძალიან მაგარი სიუჟეტიც მოამზადა. ნახოთ სიუჟეტი. ჩვენ ახლა ვიმყოფები ძაძას მოედანზე, სადაც კანტორა და ლიდერბეთი ჩატარებს დანკის კონკურს. წავედი. Let's go. Oh.
მოიცემ. ბავშვები, აბა როგორ განწყობით ხარ? რავი, მაგარი, რა ცოტა ნერვიულო? კი, რაღაც მომჩ. და არაყი რო ხიო 1-2 ჭიქა? ეგ მოვასტარი უკვე შენ. მართლა? მოიგებს ეს. ნახე რა საკეთებს ეს. შეხედე. ვაზავ, როჟა მოთხულიანი ჩააგდო. სანუ იდეაში ეს ქანდაკება უნდა ტენიდეს ბურთს, მაგრამ ზვირი უჯდებოდა და ესეთ ფორმის დაამზადებინეს. აბა რავშვები, დღეს როგორი მედებით ხარ, მოიგებ? მე გამოცდილების მიღება მაინტერესებს ამ კონკრეტულ კონტექსში და რავი, უბრალოდ მინდა რომ გავაერთო. რატო გეკითხები, იცი? აი ხა ამის გამო გიღირს ხტუნაობა? მართალი. ამის გამო უნდა იწოლა? გული გაუყოფელი გო შათან დარაშვილი, წუთი წუთი ყოველი გო შათან დარაშვილი, ლოცვით გზა გამინათე გო ჩა. კეთი მამბაც გასაგებია ილობეროშვილის ბოისა სანდარაშვილის, მაგრამ ამ წინსაძეს რა უნდა ჟიურიში ერთი ვერ გავიგე. I think this is the best dunk contest ever. Oh my god, look at the dunk, man. He's good, man. He's good. He's real beast. You know what I'm saying? My enemies, your enemies. This you ain't never had. ისე ამ კონკურსში მე რო გამოსულიყავი ბოლოზე არ გავიდოდი. 20 წამი, 20 წამი. არ სპირალაზე გავიდოდი, მაგრამ ბოლოზეც არ გავიდოდი. ბოისა მეთანხმება. გამოვიდა ხო? იქო გონი არა, ძალიან კაი პონტი გამოვიდა. კამერა შეხორვი ლაპარაკო. აი ვიდი. გონი ძალიან კაი პონტი გამოვიდა. გონი არა, ძალიან კაი პონტი გამოვიდა. მოკლედ, აი გამბავი ძალიან კაი გამოვიდა. ლიდერებს ძალიან დიდი მადლობა. 20 ლარიანი დანკი ჩემგან. ვენი ჩემპიონი აქ, გილოსავ დადუ, რამდენი ხანი ამზადებოდი? ну სადღაც ზაფხულის მერე ორი თვე სადღაც მემზადებოდი ამ ტურნირისთვის კონკრეტულად. და კიდე მაგარი შედეგიც დადე. ну გავიმარჯვე, ესე მოხდა. მადლობა ორგანიზატორებს მინდა გადაუხადო ესეთი კარგი ტურნირისთვის და ასევე მადლობა ლიდერბეთს. ооо, ახლა ჩემს გადაცემაში სტუმრის დროა. და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ჩემსავით ყოფილი მსუქანა, ჩემსავით შუაქალაქის ყოფილი მსახიობი, აბა თუ მიხვდებით ვინ? თათული ედიშერაშვილი არა? ბაჩო ქაჯაია. ოღონდ ბაჩი როგორ ახლა? აი დაჯექი, ამდენი ხანია გელოდები, მინდა შენი მოწვევა ანგრევს სპორტსო, ისე იცისო. ამბობენ შენზე, მოკლედ რომ არ მომეწვიე, არაფრით არ შეიძლებაოდა რა. იცი, ვიცი მე რომ შენ ახლა სპორტთან თლათ ესე შენობით არ ხარ. იცი ეგა? ვიცი კონდა. საიდან? რა ვიცი, აბა მაინც ახლა 4 წელი ერთად ვიმუშაობდით, 4 კი არა და 6-იც იყო. რატო 9 არა? რატო 9 არა? 4 და ნახევარზე მეტი მოგიკელი. ნახევარზე მეტი მოგიკელი, ხო? არა, შენ 9-ს იყავი და 12-იც. კი, კი. არ მინდა გავიხსენო შენი საქციელი. ოჰ, ჩვენ რო გავყარეს და შენ რო დარჩი, მაგრამ არა, ის კაი. მომისმინე. აი ხა შეხედე. 18-ზეც მეტყოლებს. მომისმინე, ბაჩო. ამდე ხნის მეგობრები ვართ, ამდე ეს მოხარშულებს ვიცნობთ ერთმანეთს და რა არის, იცი? მოკლედ, რამდენიმე შეკითხვას დაგისვავ ახლა მე შენ. კი ბატონო. ხო, და მოდი ახლა მაყურებელი ცოდოა, ხო? თუ სწორგზაზე დავდგებით და შენგან რაღაცა გამოვა სპორტში, გავაგზელოთ. თუ არა და ამ შეკითხვებით დასრულდეს შენი ჩემთან სტუმრობა. დიდი სიამოვნებით, ხო? დიდი სიამოვნებით, ეხლა ვავდგებით და წაფალაკეთ. არა, რა იცი ჯერ? არა, მე რო ვიცი მაგით ამბობ. აბა რო დავრჩე მე რა ველაპარაკო საცოდავ მაყურებელს. იქნებ გაარტყა ბიჭო. ნახოთ კარგი, ჰა. იქნებ გა. მე მყავდა გეფიცები, ჯგუფელი მყავდა სამეცნიერო უნივერსიტეტში რო სწავლობდი. ჯავოევი,
გრიშა ტესტებზე გავიდა და რავი შემოხაზეო და 20-ვე გაარტყა. ანუ მე ხა როგორი ვარიანტი მაქვს იცი? გავარტყი და გრიშა ვარჯაოევი. არ გავარტყი და ვაი ჩემი ბრალი. ბრალი, დავთავრდა შელისტუბრობა. კი ბატონო. ჩავარდა გადაცემა. მიდი, გამოუშვი. კარგი. დავიწყოთ პირველი. სპორტის რამე სახეობა მითხარი? სპორტის რამე სახეობა. დრო რამდენი მაქვს ოთარ მოსაფეხებლა? ათამდე დავიწყოთ. 10-მდე 10-დან ბოლოს თუ 1-დან? ანუ ეს რატო კითხე? იცი ახლა ვიგებ დროს რა. 10 9 8 7 6 5 ვიცი, მაგრამ დაითვალე ბოლოს. ორი ის გამახსენდა, მოიფიქრე რა მე თორე დაინგრა ოჯახი. იყოს ფეხბურთი რა, ყველაზე ისეთია რა. ჩვენი გადაცემა გრძელდება. ანუ ამ ეტაპზე გრძელდება. ამ ეტაპზე გრძელდება. ანუ მაქვს ეს გადაცემა ნანახი შენი არაერთი. ხო. და ამიტომ მარტივად მოიფიქრე 10-დან 1-მდე ფეხბურთი. ფეხბურთი. კარგი, ანუ ჩვენი ერთგული მაყურებელი ხარ. კი. რადგან ფეხბურთი? თუმცა პრომოს რო უყურო, აბსოლუტურად ყველა შემეძლო თავიდანვე მეთქვა. თითქმის ყველა სპორტი. ხოჩა. აი. დიდი მადლობა, ბაჩო. რადგან ფეხბურთი ახსენე და შენ ამტეხე, მე საერთოდ არ ვაპირებდი ამ თემაზე საუბარს. ძალადაო ფეხბურთს. რომელ ორ გუნდ შორის იმართება ელ კლასიკო? გახსოვს შენ რომ ელ ლოკო იყავი შუაქალაქში? მახსოვს. გახსოვს ელ ლოკო? ეგეც ახლა შუაქალაქი ახსენე შენ და. ქიდან მახსოვს რა. აჰა. აბა რა გახსოვს შუაქალაქში? ანუ ერთი სერიიდან მახსოვს კონკრეტულად. აჰა. თუმცა რამდენიმე ვარიანტ რამდენიმე სერიაში იყო ნახსენები, მაგრამ ერთი უფრო განსაკუთრებულად მახსოვს, როცა ამბობდი შე რომ დიდი დღეაო დღესო. ხო. და რატო რო გეკითხებოდნენ სხვადასხვა პერსონაჟები, ანუ გმირები სერიალის, შენ ამბობდი რომ ელ კლასიკოაო. აი მაშინ ცოტა ვერ ხვდებოდი სცენარულად როგორ რაშუაში იყო ეს ყველაფერი ერთმანეთთან დიდი დღე და ელ კლასიკო. მაგრამ მე როცა მივყევი და ვითამაშეთ ეს სერია ყველა ბოლოს რომ აღმოჩდით ტელევიზორის წინ და ქონდა ასე ვთქვა გვეცვა ბარსელონას ფორმები, მივხვდი რომ მე უნდა ჩამეცვა რეალის. აჰა. ესე იგი, აი სერიალში რო ვისხედით ყველა, რეალურად ახლა მაყურებელმა არ იცის ტელევიზორის ზურგით იყო და გამორთულ ტელევიზორში ბარსა რეალს რო უყურებდით. ხო. იქიდან გახსოვს რომ ელ კლასიკო იმართება ბარსას და რეალს? კი. შორს. და იმის მერე ფაქტიურად ჩავიცვი რეალის მაისური. რაღაცნაირად ესე სიმპათია დაიმსახურა. რა? რას მელაპარაკები? აა, ესე იგი შენ რაღაცა რეალისკენ ხარ უკვე იმის შემდეგ? თავშხვა რა გვიواردა ცოტა. რა ვიცი, მე მაგას ვერ დავარქმევდი თავში ავარდნას, მაგრამ ნუ რავი ხა ინტერესი ხო უნდა ქონოდა რაღაცა, ყველა რო ბარსელონას გულშემატკივრობდა, ვიღაცას ხო უნდა გულშემატკივრა რეალისტის. მე რაღაცნაირად რო არ არის ცუდი გუნდი. დღემდე წამოყვა ეს რეალი. ხო, მოყვება ყოველ შემთხვევაში. კარგი, დღემდე და გადაცემის ბოლომდე მაინც. კარგი, ახლა ნახე მაინც კიდე. კარგი, კარგ გზაზე ვდგავართ, გრძელდება ჩვენი გადაცემა. მე ეს מחარებს. ეხა კიდე რომ ცოტა რომ გავაპრაოთ ბაჩო სტუმრობა. ნახე, ტელევიზორში ამ სპორტს თუ უყურებ ფეხბურთის გარდა? ამ კითხვაზე რა პასუხი უნდა გავცე რომ გაგრძელდეს ისევ გადაცემა შენთვის და მაყურებლისთვის? ვამბობ. მე დაგეხმარები. შენ დამეხმარე. ხო, ანუ რამე სპორტს უნდა გავარტყათ რა? კი ბატონო. რასაც უყურებ შენ ტელევიზორში. წონაში როგორ დაიკელი? რავი, კვებით ძირითადად. ანუ ძლეოსნობა გამოირიცხა. მე მეგონა დარბოდა. და რაღაცა და კაი.
Ну, карги, თუ არ დაურბოდი რა. Კარგი, არაფერი გამოირიცხა. მოირიცხა. მანქანა ყავს. მანქანა ყავს. ყავს. სტრაფაციარული გიყვარს? არა, ნელა დავდივარ მანქანით. ფორმულა 1-ის გამოირიცხა. კარგი. მომისმინე. მაკა როგორ არის შენ მეუღლე? აი, სპორტთან რაშუა შეხა მაგათო. კარგად არის. მაკა სახში ეხმარები ხოლმე იატაკის მოწმენდაში. ისეთი ცეცხლი არ მიშვებს იქამდე. არა. აჰა. აი, არა. კერლინგიც გამოიწვია. ბიჭო, როგორ გავაპრავო ამ სტუმრობამ? მოდი, ვის უნდა 20000 ვითამაშოთ. ის ვითამაშოთ. კარგი, ვითომ მე ვარ დუტა. იყავით. დუტას გვიცნო. კი, კაცო, როგორ არის? ხო. ვითომ მე ვარ დუტა. კაი, შეკითხვა მაქვს. ნახე. მოემზად. აბა 20000. რამდენი? ჯერ უპასუხე, ბიჭო. არა, რამდენი 1000-იანი შეკითხვაა ეს, მე რა შენ განსა. აა, კაი. კარგი. ვინ არის ან რა არის ვილემ მეორე? ა ჰოლანდიური საფეხბურთო კლუბი, ბ ერეკლე მეორე, ც სოფელი მეორე სვირი და დ ვაზ 21-02. ნოლდუა ხო გასულს? უზავრო კი, კი. ა. დახმარებას ხო არ აიღებ? არა. დარბაზის სარიახლობელთან? არა. 50-50-ზე? აი ეხა რა, მალე დაიდო 20-ში და წავედი. აბა დაველოდოთ სწორ პასუხს. აჰა. ბიჭო, აი იმის პაროდია მიჭირს. სი, არ გიჭირს მაგის, კარგი, კარგი. უ კარგი იყო. სწორი პასუხი. დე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 დ
რასაც მეუყურებ. სტორია. ჰოლანდიური საფეხბურთო კლუბი ვილიამ მეორე. ვილემ მეორე. უფ. ესე მარტივად თუ მოიგებდი 20000 რომელიც არ ჩანს. არა, ეხა გეხვეწები მე გენდო სიტყვაზე. დამეთანხმე რომ ერეკლე მეორე და მეორე სვირი მაგრამ დაგეხმარა. ძალიან. საერთოდ რამე კავშირი სპორტთან თუ გაქვს? გარდა იმისა, ეხა რა ცოდნაც შენ გამოავლინე, რომ ერე დივიზიონი იცი ძალიან მაგრა. და რა? ეგ დივიზიონი როგორ არ ვიცი? შენ ისეთი ხარ ერსტე დივიზიონის გესოდინება. ესე აი ეგ არა. ნახე, გეკითხვი, როიცოდე რა, ვიღაცამ რო კითხოს. ერე დივიზიონში რომ მოჩვარავენ, ერსტეში გადადიან მერე. აა. ხო. მოჩვარავენ ამე სპორტია თუ უბრალოდ ეს რა? მოჩვარვა, მაგარი სპორტია. უფ. ბაჩუკი, რამე კავშირი სპორტთან შენი? შენ თვითონ ილაპარაკე, მე არაფერი გამომივიდა და. იცი რა არის? აბა. სიურპრიზი მაქვს შენთვის. შენ ახარ ახარ გულშემატკივარი ბარსელონაში. შესაბამისად, სანამ შენთან სტუმრად მოვიდოდი, მოემზადე, რომ ცოტა რა ვიცი, გვეხალისა და ცოტა ნერვებიც მომეშალა, რა ისე, მეგობრულად. შენთვის. და ეხლა უნდა თქვა, კარიმ ბენზემა სტუდიაში. კარიმს არ ეცალა. ხო. და ხამესი ჩამოვიყვანე. არა. და მე მოკლედ ფურცლები მაქვს, სადაც რაღაც კარგი რაღაცები წერია. აჰა. რეალზე. რაც იმედი მაქვს, რომ შენ ცოტა სხვანაირად დაგაფიქრებს, იქნებ რაღაცა სპორტული ორიენტაციაც შეიცვალო.
იმედია მხოლოდ სპორტულს გულის ხო. კარგ მთქნელს, კარგი გამგონია. კი ბატონო, ხარ მზად? მზად ვარ. ცამეტი მიზეზი ვიცი რეალთან რომ დამარცხდები. მუზეუმში რო ვერ ვატევთ, პარკინგზე გვიდევს თასები. შენ იმ დროის თასებს ითვლი, ერთი კაცი რო წყვეტდა. კონტრშეტევაზე თავდამსხმელს ფრანკოს ხალხი რო ხრეტდა. სამჯერ ზედიზედ მოვიგეთ, ასრულდა ყველა მიზანი. წელს მე-14-ეთ მოვიგებთ, ალახ გვიცოცხლე ზიდანი. ეგეთ მოგებებს გაფიცებ. რომ არ მოგეგოთ არ ჯობდა? კრიშტიანუზე მეტ გოლებს თავარი მსაჯი არ ჭობდა. თქვენს ადგილზე მე ლიგაზე ენას ჩავიგდები წლობით. აქ სულ 4 მიზეზია. კლოპი. იცი რას გეტყვიძმობილო? არ გვინდა ძველი ბაზარი. ტოჩინოშინზე მსუქანი რამ გაყიდინათ აზარი. აზარზე ისეთ აქცინით, თითქოს ფლანგზე გყავთ თქვენ პელე. რაც შეიძინეთ მას მერე ყერებს რო იფხანს დემბელე? ლეგენდებს პატივს თქვენ არ სცემთ. მოდი დავიწყოთ რაულით. მერე იკერიც გაყიდეთ. ახლა რონალდოც გაუშვით. ეგ თქვენი საქმე არ არის. ჩვენ ლიდერები ყავს კიდე. ისე პერესოშე რონალდო როგორ გაყიდე? ელ კლასიკოზე რა სიტყვი? ბოლო წლების სულ რომ კვნესით? მეც გითხრა ამის მიზეზი? მესი. ხომ დაბერდებაო დღესღაც? ვეღარ მოიგებთ ვერაფერს. მესის გარეშე გახდებით. ხიხონი, ჰაჰა, ხეტაფე. ბაჩო, ჯობია გავჩერდეთ. თორე სანამ ჩვენ კინკლაობთ, ისე არ მოხდეს მოიგოს ჩვენი ლა ლიგა ბილბაო. გავკარე რეალს ბარსასაც. ჩვენ თავად ვინცე გიდარდოს. გაუმარჯოს ჩვენს ტორპედოს. გაუმარჯოს ჩვენს დინამოს. ბაჩო ქაჯაია იყო დღეს ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა. გარმატებები. მოკლედ, დღეისთვის სულ ეს იყო. მე გემშვიდობებით საქართველოს რაგბის ეროვნულ ნაკრებს კი უტოვებ აი ამ სიმღერას.